Organizacija Darials დაგეგმილი აქვს წაგლიჯოს საქართველოს ყაზბეგის რაიონი თრუსოს ხეობი თურთ და გუდაური. აქვთ რუკები და პროექტები, სადაც ჩამოყალიბებულია, როგორ უნდა შეუერთდეს თრუსოს ხეობის გავლით ცხინვალის მხარე, კოპსა და გუდაურს. ეს არის გაზეთ კვირის პალიტრაში გამოქვეყნებული წერილის ფრაგმენტი. Წერილი, რომელიც ჩრდილოეთ ოსეთში მცხოვრებ ეროვნებით ოს ადამიანს ეკუთვნის, ხელმოწერილია როგორც თქვენი ქართველი. ავტორი თავის ვინაობას არასახელებს. Anonymous Commit Organization Dariali Romelits am gegmebis ganxortsielebas apirebs Vladikavkazshi tsnobili pirebit da sakartveloshi mtskhovrebi etnikuri osebita da somkhebit aris dakomplektebuli. Larsis gzis gaxsnas elodebian, itsian rom kopsa da trusos kheobis soflebshi 20 satskhovrebeli sakhlebi gazartsulia, rodesat Larsi gaixsneba osebis shevlen soflebshi da daiqeba shejexeba osebsa da qazbegis mosakhleobas shoris, rats dapirispirebis sauketeso sashualeba. Organizacija Darialis არსებობას ადასტურებენ ქართველი ექსპერტები. მათი განცხადებით ორგანიზაცია რუსეთიდან იმართება. Organizacija Dariali საკმაოდ ეფექტურად მოქმედებს. ის დააფუძნეს ვლადიკავკაზში ცხოვრებმა ოსებმა. რუსეთის სპეცსამსახურების ფილიალს წარმოადგენს და პროპაგანდას უწევს. საქართველოს გარკვეულ ტერიტორიების ოკუპაციას ოსებისა და რუსების მხრიდან. რუსეთის ესე იგი პოლიტიკის ნაწილია კავკასიის წინ კავკასიის ქედის წინამდებარე დაახლოებით 40 კილომეტრიანი ზოლის ანექსია და ხელში ჩაგდება. ეს იმისთვის რომ ნატო საქართველოს ნატოში შესაძლო გაწევრიანების შემთხვევაში მას კონდეს თავდაცვითი ზღუდე. ყაზბეგის ხეობის საკვანძო ტერტილი ამ საქმისთვის. Сошёл сустир голе საქართველოს საქართველოსთვის ძალიან сустир голе. Провокациებს არ გამორიცხავს არც ხელისუფლება, თუმცა აცხადებს, რომ უსაფრთხოების ყველა ზომა ქართულ მხარეს უკვე მიღებული აქვს. თეორიული ასეთი საფრთხე ყოველთვის შეიძლება არსებობდეს ნებისმიერი სასაზღვრო პუნქტიდან, თუმცა ამ კონკრეტულ ვითარებაში სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ყველა მოქალაქის უსაფრთხოება, ისე როგორც საქართველოს მოსახლეობა, ისე როგორც საქართველოს უსაფრთხოება, სალსახად დაცული იქნება, ჩვენ ყველა ზომას ვიღებთ საიმისოთ, რომ საზღვარზე ვერავინ ვერ შეძლოს უკანონოდ გადმოსვლა. ლარსის პუნქტი 4 წლის წინ რუსული მხარის მოთხოვნით სარემონტო სამუშაოების მოტივით დაიხურა. მის გახსნაზე თანხმობა საქართველოს მეზობელი სომხეთის თხოვნით განეცხადა. პირველი შეთანხმება ამ საკითხზე ოქტომბერში სწორედ ერევანში შედგა.